ბავშვებს თუ რა ხარ კითხულობდა საერთოდ მონოლოგებს ხო იცი შექსპირს კითხულობდა დღეს ზესტაფონში იმყოფება სიღნაღის მუნიციპალიტეტის შემოქმედებითი კოლექტივი, რომელიც წარმოადგენს ძალიან ლამაზ კულტურულ პროგრამას. ეს პროექტი უკვე მერვე მუნიციპალიტეტში ტარდება და გაზაფხულიდან აღდგება ამ პროექტის გაგრძელება საქართველოს სხვადასხვა რეგიონში და თავისთავად პროექტი სრულიად საქართველოს მოიცავს. კულტურის სამინისტრომ ზეგიდით გადაწყვიტა რაიონების ურთიერთგაცნობის თვალსაზრისით ესეთი პროგრამა, რომელსაც ქვია ჩემი საქართველო აქ არის. ზესტაფონები ერთი კვირის წინ ჩამომძანებულები იყვნენ ჩვენთან და გამართეს კონცერტი. და საპასუხოდ სიღნაღის კულტურისა და ხელოვნების ცენტრის ანსამბლები ჩამოვიდნენ დღეს ზესტაფონში და მართავენ აი ამ კონცერტს. ეს არის ჩემი საქართველო აქ არის, რომ უკეთ გაცნობისთვის ერთმანეთის, იმერეთის, კახეთის, სამეგრელოს, გურიის, მე ვთვლი, რომ ძალიან კარგი პროგრამაა და ძალიან დროული პროგრამაა, რომ ახალგაზრდებმა გაიცნონ ერთმანეთის კუთხეები და იცოდნენ ერთმანეთზე ძალიან ბევრი, ვიდრე მათ იციან დღეს, ასე შორიდან, როცა ხედავენ, გაეცნონ კახურ კულტურას, გაეცნონ კახურ ყოფას, კახელები გაეცნონ იმერულ კულტურას, იმერულ ყოფას, მეგრელები გურიის და აი ეს არის ჩადებული აი ამ პროგრამაში და აი ამ პროგრამითაა ჩამოსულები. სტუმრად მივიღეთ დელეგაცია სიღნაღიდან. მათ წარმოდგენილი ყავთ ქორეოგრაფიული ანსამბლი ათინათი და ქორეოგრაფიული ანსამბლი ქიზიყი, ასევე ხალხურ საკრავთა კვარტეტი. სტუმრებს დავათვალიერებინეთ ჩვენი ქალაქის ღირსშესანიშნაობანი იმ დროის მონაკვეთში რისი საშუალებაც ჰქონდა. ყავდა სტუმრად ავიყვანეთ უშანგი ჩხეიძის სახლობის სახლ-მუზეუმში, დავათვალიერებინეთ მხარეთმცოდნეობის მუზეუმი და შემდეგ ისინი დაბინავდნენ ოჯახებში, რასაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. პროექტს პირდაპირ აქვს მითითება, რომ ბავშვები აუცილებლად უნდა დაბინავდნენ ოჯახებში. ეს მოსწავლე ახალგაზრდობის უფრო დაახლოების და გაცნობის თვალსაზრისით. დღევანდელი დღე ჩვენთვის იყო ძალიან მნიშვნელოვანი, რადგან ძალიან დიდი შემართებით ვემზადებოდით აქ წამოსვლისთვის. ძალიან გვაინტერესებდა რას ვიცეკვებდით და იმათ მარო იცეკვეს ჩვენ უფრო უკეთესად ვიცეკვებდით თუ ისინი და როგორ შეფასებდნენ ჩვენს ცეკვას.